საქართველოს მხარდამჭერი ჯგუფის თანათავმჯდომარე რესპუბლიკელი კონგრესმენი ადამ კიზინგერი და კონგრესმენი ალექს მუნი საოკუპაციო ხასთან ჩავიდნენ. კონგრესმენებმა ოძიში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებისაგან ამომწურავი ინფორმაცია მიიღეს გამყოფ ხასთან არსებულ ვითარებაზე, ჩაკეტილ გამშვებ პუნქტებზე და იმ პრობლემებზე, რაც ადგილობრივ მოსახლეობას ოკუპაციის შედეგად ექმნება. ასევე ოკუპირებულ ახმაჩში მდებარე რუსული სამხედრო ბაზის ნახვის საშუალებაც ჰქონდათ ოძისამდე კონგრესმენები წეროვანში დევნილთა ჩასახლებაში იმყოფებოდნენ. Ჩვენ არასდროს ვაღიარებთ რუსეთის ქმედებებს და ამ ტერიტორიას როგორც რუსეთის საკუთრებას. ეს არის საქართველოს ტერიტორია. Ჩვენ არასდროს ვაღიარებთ ოკუპაციას. Ჩვენ ასევე გვაქვს უკანონო ბორდერიზაციის შესახებ ინფორმაცია და საქართველოს მოქალაქეებისადმი არაჰუმანური მოპყრობის. Ეს არ ხდება მხოლოდ აქ, არამედ უკრაინაშიც. Ასევე საქართველოს მოქალაქეებისთვის გადაადგილების უფლების ჩამორთმევა არის უკანონო. Ჩვენ გვინდა ვიყოთ მკაფიო, რომ საქართველო არის ამერიკის პარტნიორი და ჩვენ უნდა შევიყვანოთ საქართველო ნატოში, სასწრაფოდ და მალე. Ეს ჩემი პირველი ვიზიტია საქართველოში. Მინდა იცოდეთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, ისევე როგორც მთელი მსოფლიო, ყურადღებით აკვირდება აქ განვითარებულ მოვლენებს. Ბევრი საუბარი მიდის საქართველოს ნატოში გაწევრიანებაზე. Ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას ამ მიმართულებით და ამერიკა მხარს უჭერს საქართველოს.